გაჩუჩეთ ხა მალე ფულით ბიჭო. ამ ფეხსაცმელები არ მოთანს და ვაფშე ყველასობა გაიკეთე ბიჭო. გიხვეწები შვილო რა, ერთი ნუ ყვირი ხარ, ისეთ წნევა მაქვს ამიხადეს თავი ამ კლიენტებმა. აი ხა ეს სანამ გაგრილდება დაღწვავდე ბიჭო. ფული! რაიმე შვილო არ გამოგდის ეს დაყაჩაღება და ძალიან ყალბი ხარ, მოდი სხვანაირად შემოდი რა. არ გაუნდის? კაროჩე რა, იმენა რა, იმენა რა, უკვე მაგრად ავიღალე, იმენა არაფერი არ გაუნდის, იმენა. მე კაცად ვერ დავდექი რა. მოდი ერთხელ კიდე ცადე და თავიდან შემოდი. ოღონდ დამაჯერებლად, კარგი? მადლობა დეიდა. აი ბიჭო, ეხლა მალე ფული იმას ხქენ თუ ჩემი დავდიე რა, ფული ბიჭო! აი რა იყო ეხლა ეგ? სხვანაირად შემოდი მეთქი რო გითხრარ ეხლა რა დაამატე ვითომ რა იყო განსხვავება სად არის? სხვანაირად შემოდიო დეიდა და სათვალე გავიკეთე რა, განსხვავებულად შემოვედი. აუ მე რა გინდათ? შვილო, აი მომისმინე, საციხოდ იხდი საქმეს, აი მაგ ერთი შემოვარდნით, რა გინდა? ისედაც, აი რუსთავში ჩამოხვედი, Black Friday-ია, ამხელა ფასდაკლებებია, 30-40%-იანი, რა გინდა? ამხელა ბიჭმა ერთი ბოტასი როგორ ვერ უნდა იყიდო. აჰა, მე მოგცემ 70 ლარს. მიდი და იყიდე რა. მიდი და იყიდე, ოღონდ თმა დაივარცხნე და წვერი გაიპარსე, რას გავხარ, გაუბედურებული ხარ ახლა. მიდი ახლა შენ ნერვები არა მაქვს, წნევა მაქვს ისედაც აწერ. ძალიან დიდი მადლობა და იმენა ჩემი ხა იმენა დედასავით პატივს არ აგცემდეთ თქვენ. დედასავით. კარგი, კარგი, არჩიე, მიდი, არჩიე, წადი მიდი. დედისტოლა ქალი ხართ რა. წადი მიდი. აი 39 თქვენი ბოტასი მშვიდობაში გამომართვით. მადლობა. მად რა გიბებთ? არ აქვს ცხვერი. 70 ლარი ხომ მოგეცი და რაღაც სიყვარავ. არ გცხვენია ამხელა ბიჭი. მადლობა ძალიან მგონი რომ ხელი გამიმარტე, მაგრამ ერთი რაპონში მეყოფათო? მაგდეც მაინც ვერ ვნახდებოდი ამხელა ქალითო რომ იმენა ერთი ცხვირი ფეხწმელი არაფერი ახლა გადაფიჩი ვართო. მომეცი კიდე ერთი წალი 70 ლარი. რა.